Hey, მოგესალმებით ხარებო ყველას პროგე მიგი დღეს ჩემთან ერთად არის გიორგი და როათ და მოკლედ ბიჭები წინა ვიდეო ავიდა 2 ლაიქზე და ყოველი 2 ლაიქზე ასვლის შემდეგ გამოვახორმე ესეთი მესენჯერის ვიდეოები მოკლედ რა ვიცი ნუ კარგი ვიდეო გამოვა და დღეს ესე იგი უნდა ვემესიჯოს გრენის ნახოთ ესე იგი რა იქნება და მოდი დავიწყოთ ზდ თავიდან როგორც ყველა იწყებს ზდ Ну, შემთხვევით ინგლისურად მივეწერა. Оф, არა უშავრა. ЗД ეხა დავაბუდოთ. Опа, старова, старова, старова. Ну, горсотила. Гор хар. Им дрес шени тамаши витамаше да цаваки шен Kola kal mkalavdi. Მივიწოთ რა ვიცი, ნუ გრენი თამაში მეწერა მე და ნუ დავკლავდა ხოლმე. აბა ნახოთ ხა რას მოწერ შონი გრენი. გრენი არის, ბიჭო, რა მახინჯიაში. კომლები რას უგავ ბიჭო ხოც მე გრენის გიო რამდენი ტური უნდა გაიარო რო ისაო რა ქვია 6 ეხო 6 ტური რო გაივლიდა 6 ტურეს წაგებ ესე იგი გრენი იმასრება რა გიჭერს და გაწამებს და კლავს ვიცი ჩემი თამაშია კი ნაღდათ ეგრეა კი, პოპულარული არის. გინდა გაწამო როგორც თამაში. კი. ფეხებს ვერ დამაჭამ. ეხა ყოველთვის ვიჭები. ჩიტამით. ხოღოთ. მე ხოღოთ. მოკიარდა. ზონო, ეგ ფოტო. ნუ უძდელობ შე სუკანა. სუკანა. და ხშენი. დამა ჭამე. თუ მახარ ჩემი ფოტო გამომიგზავნე ჩემი ფოტო გამომიგზავნე გადამიხე ნახოთ ხა რას მოგწერს. ზოლგორ ფოტო. ხაცები არიან, დაიგიდეთ. გუგა! აქვი არიან ხა, მეზობლები რა. გუგა! ნახოთ ხა რას მოგწერს, ნუ დროზე. დროზე. ნახოთ ხა რა იქნება. დროზე მივიწერე და დავა. ნახოთ. დავა, დავა. ესე იგი ბიჭები, დავიწყოთ, ესე იგი ძალიან მაგარი თამაში იქნება და დავაი, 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 წავი და მოკლედ, რა ვიცი, კარგი იქნება. და ეხლა ნახოთ, მეგობრებო, რას გამოგიგზავნის. ეს რა არის? რა არის? რა არის ეს? შენ ნახევარი რაღაცა ჩანს? მე რო, ბიჭო საიდან გადამიღო ე?
ბიჭების ხმა შეწყდა ეხლა მე და უბრალოდ. ხო, ეხლა რა უნდა მენახებინა? აქ განახებთ არავინ არ არის, აი ვაფშე იმენა ვიყურეთ. აი არავინ არ არის. აქ. აი არავინ არ არის. ვაფშე იმენა აი. აჰა, ის რაღაც მივატრიალო არა. იმენა. ალო, ის ქეშ. დავიწყოთ აბა. ვნახოთ რა იქნება. ახლა შევიდეთ ჩვენ WhatsApp-ში და ჰა ჰ. ვაიმე, ვაიმე. რა ვიცი, კიდერები მოძებ კიო. იცი რა მივწეროთ? ეხლა ის რაღაცა იარაღი გიჭირავს თამაშისა და როგორ გიწამ? ცოტა მეგობრებო, შეწყდა ის ხმა, მაგრამ მოვინ. რა ნაირი ხმა აქვს ბიჭო? ეს ინარ. რა არის? კაი. რამდენი წლის ხარ? რამდენი წლის ხარ? ფლიშტი. ვიცი ცოტა ადამიანური ლაპარაკი გაქვს. კი. რამდენი? ადამიანული? კი, რაღაც კი. კი, რაღაცა ადამიანი ხმა აქვს. არა, პრინციპში ადამიანია ხა ეს. ცხოველი ხო? რამდენი წლისა? წლისა ხა? ფლას მომწერე საკი. ვი ასალი არა, ასაკი. ჩემი სადილიც მოვიდა. ჩემი ბავში ივ ჰაჰა. ბავში უნდა შეჭამოს. ნერო. შენ ხომ არ გაგიშოდი? შენი ფოტო გამომიგზავნე. 86 წლი ბებერია უკვე ბიჭო. არა. რე ისინაც ბებერი არ არის. ხალი ხარ. ხო. ქართული საიდან იცი? ვა, ქართული საიდან იცი? მივწერე უკვე. ფლასა თქვი? საშიში ფოტო აქვს. ხო, ბიჭო, საშიში. როგორ საქ ეგეთ? ყველა ენა ვიცი. დარი არა, ბრატ. შენი ფოტო გამო მიგზავნე. ბავშვს როგორ ჭამ? ეხლა მართლა ჭამ? ოღონდ წამ შემოვინ. ხოლოს გავიდნენ იქით. ეხლა მართლა ჭამ აბა. კი. ვარ გადაო ბიჭო ეს. ეს რაღაც სლენდერმანზე და მომოზე უფრო საშიშია, აღარა თქო რაი. ეს ბიჭო რაღაცა ცხოველია თუ ადამიანი? რა ვიცი ბიჭო, ბავშვს როგორ აჭამს ადამიანი? რა გადავა.
ნახოთ ხა რას მომწერს ფოტო დროზე ფოტო დროზე მინდა რომ მეგობრებო ფოტო კაი მაგრამ ძალიან საშიში ვარ გაოგე კაი გაიგეო კი მაგრამ მაინც მაინც ვერ მოუკვდები ეგრე მივწერთი ხა ეხლა მართლა გუნ გიზანს ისე საშიში ფოტო რა ხურ ღადაო ბიჭო რა ეს არის შენი ნამდვილი სახე გრენის სახე ის არის რა ეს არის ბიჭო ნამდვილი სახე ვარას მოგწერ ესა აუ ბიჭო ეს თამაშია ამაზე გული ხო არ ისკდება არა რა თქმა უნდა არა ნახოთ მაგრამ სინამდვილეში სატანაზე საშიში ვა ესე იგი წარმომიდგენია რა სახე გაქ აღარ მანახ აუ შეიძლება ჯერ დავიბრიდო ეგრევე არ მინდა ბურგერი მშია მოით მოკლედ ვიჭები ცოტა ხანი ზღა და დავშდობოთ ხო ნახოთ ხარ იქნება აუ ესე იგი წარმომიდგენია რა სახე გაქ აღარ მანახო მოკლედ რა ვიცი კაი კარგად და წავიდე შენ კი დაგბლო კაო პკო კიდე რაღაცა ქწერს მე მგონი ნახოთ ხა ცოტა ხანი დავაროთ რას მოგწერს აჰა ესე იგი ეს გამომიგზონ ეს არის ენენი ვიდეო შენ ხარ ის არის ინგლისურ ინგლისში ეს რა არის ეს არის სატანაზე საშიში ეს ამ ფოტოზე საშიში არ არის კი კინოში მე გამოვდივარ ახლა უნდა წავიდე კაი პკო კაი მოკლედ ბიჭები სულ ეს იყო ეს ვიდეო რა ვიცი დალაიქეთ და კომენტარეთ და თქვენ თერთმეტ ვიყავით მე გიორგი ისა მე პროგრამინგი და ეს გიო ფეხბურთი აი დამშვიდე გიო ზაროა აბა ჰე და აბა ჰე და აბა ჰო